Sanam çöni goneba da guli argatavisukteba am tsru ghirebulebebisagan. Çemsa da ghmert choris ikneba gauali upskuli. Ertaderti ritat chemilia me ghmertan komunikatsias chemi goneba, ogon ara logikuri aparati kharsusvav. Çönshi saidumlo unari energia sulisa romlasats transcendentul qopierebastan komunikatsiis unari ak da İsiz tu savsiya, amkhek ne uri, girebule bebit, uzge bishvili bebit, tu isiz camosuliya, sahlida. Maşe ghmertan kavşiris, komuniyo, titi tkhover davu kavşirdebi, ghmerzda tvalit da, logikuri aparatit, tkhokhtebit, isari saciro, çartuli royos. Xolo rogorski isiz iqebs gatavisuplebas, amkhek ne uri, girebule bebisagar, itsmindeba, itsmindeba, itsmindeba. Da mere ukve, mere ukve. Sastavlebrivat eseti unari ak adamias ese utsnaurat ari adamiani shekhnili ro masa da gmert choris agaranairi tsinaagdegoba agar arsebobs imitoro es tsinaagdegoba dazlia tavad gmertma rots adamianuri buneba miigo es gadalakhulia khidi gadebulia khidi ki ara agaranairi bariyeri agar arsebobs agaranairi წინააღმდეგობა თუნდაც თხელი აღარ არსებობს ჩვენსა და ღმერთშია. იმიტომ რომ ღმერთმა მიიღო ადამიანური ბუნება ერთპიროვნებაში, გაერთიანდა ღვთაებრივი და ადამიანური და შეურევნელად, მაგრამ ყოველგვარი ბარიერის გარეშე ღმერთი და ადამიანი ერთად არის და ჩვენ კიდე ქრისტეს სხეულის გაგზელებანი ვართ. ესე იგი, თავარი არის ამ დროს ჩემი გონების და გულის სისუფთავე განწმენდილობა ამ ქვეყნიური ვითომ ღირებულებებისაგან. ეს ცოდნა. მე რა თქმა უნდა მაყენებს გარდაუვალი პასუხისგებლობის წინაშე. აი, ამიტომ ამბობს, მე აგზელებს, კითხულობ წმინდა წერილის სიტყვებს, რომ რამე თუ აწვე ცული ძირთა თანახეთასა ძევს. გასაგებია, ხო, სიმბოლოა, ყოველი ხის ქვეშ ცული დევს. ანუ თითოული ჩვენგანის პასუხისგებლობა, ეს პირადი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ მე აგზელებს, რომ ყოველმან ხემან, რომელმან არა გამოიღოს ناقოფი კეთილი, მოეკვეთოს და ცეცხლსა დაედოს. ანუ ეს ცოდნა, რომელიც ჩვენ გვაქვს, გვაყენებს გარდაუვალი და პირადი პასუხისგებლობის წინაშე იმ დონეზე, რომ ერთნაირსემელი ესე საშიშრად ლაპარაკობს. თეოდორე, აი ხე წარმოიდგინე, ეს ხე ხარ და ცული დაბლაგიდებს. თუ ناقოფს არ გამოიღებ, მოეკვეთები. მაფთხილებს ყველაზე დიდი წინასწარმეტყველი სამყაროში. მაგას დიდი წინასწარმეტყველი არ არსებობს, როგორც იოანე. ანუ რას ნიშნავს წინასწარმეტყველი? ღვთისნებას მამცნობს, ღვთისნებას ხსნის ჩემ წინაშე და ესე სიმბოლურად საკმაოდ საშიშად მეტყველებს, რომ მე გამოფხიზლდე და რომ მე უპასუხისგებლოთ არ მქონდეს ეს ცოდნა, რომელიც ცოდნაც რა ვიცი, აი სასწაულებრივად მოგვეცა, იმიტომ რომ გადით გარე და ნახეთ, რამდენ მორწმუნეს ნახავთ. თითქმის ვერ ნახავთ. ძალიან ცოტაა მორწმუნე. ეს საქართველოსში და აბა სხვაგან წადით. რამდენ ადამიანს ნახავთ? 9 მილიარდ თუ 8 რამდენი მილიარდია? აღარ მახსოვს, უკვე იზდება და იზდება ადამიანთა რაოდენობა, მაგრამ ამდენ მილიარდ ადამიანში რამდენ მორწმუნეს ნახავს, რომელსაც ეს წამდეს, ქრისტეს ჯეროდეს, წამდეს და შესაბამისად ცხოვრობდეს. და აი ამ უამრავ ადამიანში რაღაცა ერთი მართლა მცირე სამწყსო გამორჩეული აღმოჩნდით, რომელსაც მოგვეცა ეს ცოდნა. ეს დიდებული ცოდნა და ეს შესაბამის პასუხისგებლობის წინაშე გვაყენებს. პასუხისგებლობით ჩვენი მთელი არსება იტვირთება. მთელი ჩვენი არსება დატვირთულია. მთელი ჩვენი ბუნების საწყისები დატვირთულია ამ პასუხისგებლობით. მიუგო ყოველთა იოანე და ეტყოდა: მე ნათელს ქცემ თქვენ წყლითა, ხოლო მოვალს უძლიერესი ჩემსა. კიდევ ერთხელ გვახსენებს. მოვა უძლიერესი ჩემსა. მან ნათელქსეს თქვენ სულითა წმინდითა და ცეცხლითა. ანუ ჩვენი ნათლიზღება, ჩვენი გარდასახვა, ჩვენი არსების შეცვლა, ახალქმნილება, ჩამოყალიბება ხდება არა უბრალოდ რაღაცა ზნეობრივი ნორმების შეცვლით, არამედ სულიწმინდა ღმერთის მიერ მოტანილი მადლით, რომელსაც სხვანაირად ცეცხლი ქვია. ცეცხლი, რომელიც თელს ჩვენ შინაგან სამყაროს ჩვენ შიგნით თუ რამე თოდვა არის და უღმერთო იმას გამოწვავს, ხოლო თუ ჩვენი არსება პიროვნულად ცოდვის მიერ რეალიზდება და თუ ჩვენში დომინანტი ცოდვა ან უღმერთობა, ჩვენში ჯოჯოხეთი აქვე იწყება.